ეროვნულ დემოკრატიული მოძრაობის ლიდერ დავით შუკაკიძეზე თავდასხმის გამოძიება ჯგუფურად ცემის მუხლით დაიწყო. შუკაკიძის ინფორმაციით მას თავს ორი შეიარაღებული პირი დაესხა. შუკაკიძე მომხდარს პოლიტიკურ ანგარიშს სწორებას უკავშირებს და ამბობს, რომ თავდამსხმელს თან ჰქონდა ცეცხლსასროლი იარაღიც. დაშავებულ სხვადასხვა მოტეხილობები და თავის არეში ბლაგვის აგნით მიყენებული სერიოზული დაზიანებები აღენიშნება. შუკაკიძეს გუშინ მის საცხოვრებელ სახლთან ლერმონტოვის ქუჩაზე თავს დაესხნენ. მე უკავშირებ ძალონის მაღალჩინოსანს, კონკრეტულად სოსო გოგაშვილს. ეს არის მისი კუდის ბოლო მოქმედება. მე ვარ ყინწვისის სპეცოპერაციის მსხვერპლი, პოლიტვატიმარი. ყინწვისის თემაში სოსო გოგაშვილი ჩვენ ჯგუფში იყო ჩანერგილი, რადომღაც ის დარჩა მჟავრის გარეშე. ის იყო ინფორმაციის გამტანი და მომტანი ჩვენთან. მე ვამხილე ამ ფაქტში სოსო გოგაშვილი.